Ina Khidasheli upasukhebs mtavar kitkhvas sagamshtobis sakapoton. Sagamshtobis. Თუ კი დავეყნობით გიორგი ფოფხაძის ვერსიას, მას დაუკავშირდა ჯერ ირმა ინაშვილს და შემდეგ უკვე მას დაუკავშირდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალ ჩინოსნები, რომელსაც ჟურნალისტი არასახელებს, რომელთა სურვილიც იყო, რომ გასაჯაროვებულიყო პატიმრების წამბის სამსახველი ვიდეო მასალა. დასახელდა ვანომერაბიშვილიც, რომელზეც ასევე ამბობენ, რომ თითქოს მის ინტერესში შეიძლება ყოფილიყო. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ეს? რატომ და გასჩენოდა მაღალ ჩინოსანს იმის სურვილი, რომ პატიმრების კადრები, წამების კადრები გამხდარიყო საჯარო და არა მხოლოდ საქართველოში? არ ვიცი, ამას ბევრი სხვადასხვა მიზეზი შეიძლება ჰქონდეს. საქართველოში დიდი ხანია პოპულარული თემაა საუბარი იმში და დაპირისპირების შესახებ, რომელიც ძალოვან სტრუქტურებში არსებობს, კონკრეტულად იმ ერთ ოჯახსა, რომელიც საქართველოში ყველა თოფიან კაცს აკონტროლებს, ახალაიების ოჯახს გულისხმობ და ვთქვათ დანარჩენ გავლენიან მაღალჩინოსნებს, ძალოვანთა მაღალჩინოსნებს შორის. თუმცა ჩემი აზრით ეს მნიშვნელოვანი ხდება იმ კონტექსტში, თუ კი იმაზე ვისაუბრებთ, რატომ, ხო? ანუ რა ინტერესი შეიძლება იყოს? საუბრები არის იმაზე, რომ ხელისუფლების ინტერესში არჩევნები გადაიდოს, არჩევნები საერთოდ არ შედგეს ქვეყანაში, ვინაიდან. ეხი იყო ვერსია, რომ შეიძლება თვითონ მიხეილ სააკაშვილის ინტერესშიც იყო ახალგაზრდა საპროტესტო დაბადება. გარდაუვალი მარცხის მოლოდინში მყოფი ხელისუფლება ეძებს გამოსავალს, გამოსავალს ვერ პოულობს არჩევნო უბნებში, არ არსებობს გაყალბების მექანიზმი, რომელიც მათ გადაარჩენს, არ არსებობს არაფერი, რაც დღეს მათ უშველის. ერთადერთი ის არის, რომ არჩევნები არ უნდა ჩატარდეს. Да კი, ამაზეც ძალიან ბევრს საუბრობენ, მაგრამ ჩემთვის მაინც მნიშვნელოვანი არის თავისთავად რა მიზეზითაც არ უნდა მომხდარიყო, ვის მიერაც არ უნდა მომხდარიყო ამ მასალის ჟურნალისტებისთვის მიწოდება და შემდეგ უზრუნველყოფა მისი ეთერში მოხვედრის. მნიშვნელოვანი ის არის, რაც ნახა ქართულმა საზოგადოებამ. დღეს ყველა შოკირებულია, მთელი მე მგონი წუხალ არავის არ ეძინა საქართველოში იმის შემდეგ, რაც ნახეს. მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ შოკში ვარ თქო, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ჩემი წარსული ცხოვრებიდან გამომდინარე, მთელი ცხოვრება წამების წინააღმდეგ ვიბრწოდი და ეს ამბები არ არის სიახლე და არ არის მოულოდნელობა. ამის შესახებ ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობდით, ამის შესახებ ძალიან დიდი ხანია ვიცოდით. უბრალოდ, რა თქმა უნდა, ნანახი თავზარდამცემია და ეს ამ კადრებს როდესაც უყურებ და თან სულ მოლოდინი გაქვს, რომ რაღაცა კიდე უფრო უარესი უნდა გაჩვენონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მსგავსი და უარესი ამბების შესახებ ვიცით ჩვენ და ყვებოდნენ პატიმრები, მათი ოჯახის წევრები, ასევე თავად საზრდოხსულების სამინისტროს წარმომადგენლები. ერთ მთავარი ამბავი მაინც ის არის, ამის მერე რა მოხდება, ამის მერე რა უნდა მოხდეს, როგორ შეხვდება ამას ქართული საზოგადოება, რა რეაქცია ექნება? ერთი არა შოკში გამოჩნდა უკვე. ხო, არა, ეს ჯერჯერობით არის შოკში ვართ რეაქცია, მაგრამ მეორე არის აკრძალება ამისი, როგორი იქნება. აი შოკში რო ვართ, როგორ გამოვა, იმიტომ რომ სანდრო გირგულიანი რომ მოკლეს, მაშინაც შოკში იყო საზოგადოება. მაგრამ მერე ვნახეთ, რომ რაღაცნაირად თითქოს გადაიტანა ეს ხალხმა, გადაიტანა, სულ ახსოვს, სულ პრობლემაა, სულ ამაზე წუხს, მაგრამ ერთგვარად წარსულის კუთვნილება გახდა. ის, რასაც ჩვენ და ეხლა ეს ამ ორი დღის განმავლობაში, უფრო სწორედ დღეს უკვე დილიდან მოყოლებული, როგორც ხელისუფლება იქცევა, ეს არის კიდევ უფრო მეტად შემზარავი და კიდევ უფრო მეტად ამაზრზენი, ვიდრე ის მე ვიტყოდი, რაც ჩვენ ტელევიზორში ვნახით. იმიტომ რომ აი ეს რაღაცა საუბარი იმის შესახებ, აღელვებული სახეები, შეშფოთებული გამოხედვები და შეწუხებული განცხადებები იმის შესახებ, რომ დამნაშავე აუცილებლად დაიჭება და დათო ბაქრაძის ძალიან მისი აზრით ძალიან შთამბეჭდავი გამოსვლა, რომ არავის არაფერი არ ეპატიება და ყველა და დღეს გიგი უგულავა ბოდიში სუხტი და პატიმრების ოჯახებს, ეს არის ყველაზე უფრო შემზარავი და შემაძრწუნებელი სინამდვილეში. აი ეს ცინიზმი სწორედ ამის მერე ჩნდება ახალ ბატონთინა. ვინ არის დამნაშავე სინამდვილეში? ვიზია პასუხისგებლობა. დამნაშავე არის მიხეილ სააკაშვილი. და ამას ვამბობ არა იმიტომ, ზოგადად როგორც ხელისუფლების სათავეში მყოფი პირადად მიხეილ სააკაშვილი. იმიტომ რომ პირადად მიხეილ სააკაშვილის დავალებით, პირადად მიხეილ სააკაშვილის წახალისებით, პირადად მიხეილ სააკაშვილის მიერ დასახული გეგმების შესაბამისად მოქმედებს ეს ოჯახი. ახალაიების ოჯახი. დათა და ბაჩო ახალაიები და მათი мама, რომლებსაც მუდმივად ყველაზე უფრო წარმატებულ ქართველებად იხსენიებდა მიხეილ სააკაშვილი, რომელთა შესახებაც მუდმივად რაღაც მათ საგემირო საქმეებზე გველაპარაკებოდა, მაშინ როდესაც მთელმა საქართველომ იცოდა, რომ ერთ ჩვეულებრივ მკვლელებთან ჰქონდა საქმე.
ჩვეულებრივ სადისტ მკვლელებთან ჰქონდა საქმე. როდესაც ციხის ბუნტი მოხდა და ბაჩო ახალა ეს იმაზე პასუხი არ მოეთხოვა, რაც მაშინ მოხდა. როდესაც მთელი საქართველო ერთსა და იმავე ისტორიას ყვებოდა, რომ ეს პატარა ფანჯრები რომ არის საკნების ქარებში, იქიდან დამიზნებული იარაღით დახოცეს პატიმრები ციხის ბუნტის დროს. Მე და თქვენ ეს არ გვინახავს, მაგრამ ამაზე ლაპარაკობდა მთელი საქართველო და ამაზე პასუხი არავის არ მოეთხოვა. რა თქმა უნდა, ეს იყო მიხეილ სააკაშვილის პირადი გზავნილი ყველასთვის, რომ ესეთი რამეები ნორმალურია, პრობლემა არ არის, თავარია სწორ ბჭყალებში პოლიტიკურ პოზიციაზე იყო და ლოიალური იყო ხელისუფლებისთვის. და მნიშვნელოვანი ცით რა არის კიდევ, რომ ეხა რაღაცა ძალიან აი ამ მთელი გოდების ფონზე, რომელსაც ჩვენ ახლა ვისმენთ ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, ამ ფარისევლობის ფონზე სინამდვილეში, რომელიც მომდინარეობს, ძალიან ნაკლებად ისმის მთავარი კითხვები, რომელსაც მათ პასუხი უნდა გასცეს და ის, რა ხო თქვენ აქ სტუმარი არ აკავთ ხელისუფლებიდან, ამისი კიდევ ერთი დასტურია, როგორ ფარისევლებთან და როგორ მურიგ რაღაცა ტყუილის, ისტერიული ტყუილის სპექტალთან გვაქვს საქმე. იმიტომ რომ დათო ბაქრაძე, მე ძალიან პირდაპირ მინდა ველაპარაკო ყოველგვარი რაღაცა ზოგადი ფრაზების გარეშე. როდესაც დღეს დათო ბაქრაძე ეძებს დამნაშავეს, მე მინდა რომ ქართულმა საზოგადოებამ იცოდეს და თავად მას მინდა მიმართო, რომ ის არის ერთ-ერთი პირველი დამნაშავე. იმიტომ რომ როდესაც 8 წლის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში შედიოდა სახალხო დამცველის ანგარიშები, სადაც ერთმანეთის მიყოლებით, გვარებით და სახელებით, კონკრეტული დამნაშავეების მიერ ჩადენილი დანაშაულების აღწერით შედიოდა ფაქტები დავით ბაქრაძე თავის კოლეგებთან ერთად, რომლებიც დღეს ესე გოდებენ და მოსთქვამენ ვითომ ფარისევლურად, რა თქმა უნდა, ცნობად იღებდა ამ ამბებს. და ჩვენ არც ერთხელ არ გვინახავს არავინ დასჯილი ციხეში ადამიანების წამებისთვის. საქართველოში სიტყვა წამების გამოყენება აკრძალეს და რაღაცა მიღებული იყო, რომ აღარავის აღარ აწამებდნენ. მაშინ როცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთმანეთის მიყოლებით ჩდებოდა ისტორიები, როგორც სახალხო დამცველის ანგარიშებში, ასევე არასამთავრობოების ანგარიშებში და წელს გაზაფხულზე, როდესაც წამების მომხსენებელი ჩამოვიდა საქართველოში, ის არ შემოუშვეს ამ ქვეყანაში. საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ წერილი გაუგზავნა, რომ აფრიკაში წადიო, იქო ქვეყნებში, ბევრ ქვეყანაში პრობლემებია, ჩვენთან არაფერი გესაქმებათ. მიხეილ სააკაშვილი დღეს რო ხმამაღლა ლაპარაკობს იმაზე, რომ თორმე სახალხო დამცველს უფრო მოსილებები უნდა გაუფართოვოს და გამჭვირვალე უნდა გავხადოთ ციხეები, მე მინდა მას გავახსენო, რომ ეს ამბები იმიტომ ხდება დღეს ციხეებში, რომ თავად როდესაც იუსტიციის მინისტრი იყო და ჩვენ მაშინ არასამთავრობები, მე პირადად თინა ხიდაშელს, რომ მომცა უფლება, რომ ყველა ციხეში, ნებისმიერ ციხეში, ნებისმიერ დროს, შუაღამისას რო შევდიოდი და თავზე ვადგებოდი ცემატყების და წამების დროს ციხის დირექტორებს და ამით შევძელით ჩვენ მაშინ სიტუაციის ვითარებაში გარდატეხის შეტანა, ეს რომ აკრძალა, როდესაც აკრძალა და არასამთავრობოები გამოყარა ციხეებიდან, როდესაც ფოტოაპარატის და კამერის შეტანა აკრძალა ციხეში, აი ამბების დასამტკიცებლად, რაზეც მუდმივად იყო საუბარი, აი მაშინ მისცა მან მწვანე შუქი წამებას. თუმცა ეს სისტემა ალაპარაკდა. ეს არ არის მხოლოდ სისტემის მარცხი, ეს არის ისეთ როგორ არის ლამაზი სიტყვების კორიანტალს ვისმენთ ჩვენ ახლა მონანიების კონტექსტში. მხოლოდ სისტემის მარცხი კი არ არის, ეს არის მათი პირადი პასუხისმგებლობა. ეს არის მათ მიერ ჩადენილი ფარველობით, დანაშაულის დაფარვის გამო, წაქეზების გამო, წახალისების გამო ჩადენილი სისხლის სამართლის დანაშაულება. ანუ მთელი სახელმწიფო მანქანა დამნაშავე. მთელი სახელმწიფო მანქანა, ზუსტად ისე, როგორც გასულ წელს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაში ჩაიწერა, რომ სტრასბურგის სასამართლო იყო გაოგნებული, რომ მთელი სახელმწიფო მანქანა საქართველოს პრეზიდენტიდან დაწყებული, მინისტრებით გაგზელებული, ქვეყნის პარლამენტი, ქვეყნის სასამართლო სისტემა ერთობლივად ხელს უშლიდა სანდრო გირგვიანის საქმეზე სამართლიანობის დადგენას. აი ზუსტად ასე, ამ შემთხვევაშიც საქართველოს პირველი პირიდან, პრეზიდენტიდან დაწყებული, ყველა დეპუტატი, რომელიც ხელებგადატყავებული ტაშს უკრავდა ჯერ ვანო მერაბიშვილს და შემდეგ ახალაიევს საქართველოს პარლამენტში, ბატონი ბაქრაძე პირადად, რომელსაც არაფერი, არც ერთი ნაბიჯი არ გადაუდგამ 8 წლის განმავლობაში იმისათვის, რომ რომელიმე დასაბუთებულ ბრალდებაზე პენტენციალურ სისტემაში დანაშაულების შესახებ გამოძიება დაწყებულიყო. ზურა ბადეიშვილი, საქართველოს გენერალური პროკურორი და დღეს მთავარი პროკურორი ბატონი ცოდელავა,
რომლებმაც იცოდნენ ყოველდღიურად პრაქტიკულად ამ დანაშაულის შესახებ. ამის შესახებ ხდებოდა საჯარო ცნობილი, ამაზე საუბრობდა კიდევ ერთხელ ჯერ სოზარი, შემდეგ დღევანდელი სახალხო დამცველი, ამაზე საუბრობდნენ ოჯახის წევრები, მშობლები, აი აგერ გვაქვს, დღეს გვაქვს, ამ წუთებში გვაქვს გიორგი ოქროპირიძის საქმე, რომელიც სტრასბურგშია წასული, ახალგაზრდები, სპორტსმენი ბიჭი, რომელსაც უამრავი დაავადებები ჭირს დღეს, იმის შემდეგ რაც ის ციხეშია და მრავალგზის გახდა წამების მსხვერპლი, რატო იმიტომ რომ სტრასბურგში წაიღო თავისი საქმე. ამ საქმის შესახებ ყველამ ყველაფერი იცის, დეტალებში იცის საქართველოს ხელისუფლების მაღალ ჩინოსნები, გიგა ბოკერია, გიგი უგულავა, მიხელ სააკაშვილი, როცაც ამბობენ რომ მათ არიცოდნენ ამის შესახებ. იცით რა არის? და ერთი კონკრეტული სისტემა, პენიტენციური სისტემა. კი არც რობენ, ისინი გამოსავალს ეძებენ, მათ დაინახეს რომ მეორე მიწისძვრა მოხდა საქართველოში. ერთი პოლიტიკური მიწისძვრა გასულ წელს მოხდა 7 ოქტომბერს, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა აქა პოლიტიკაში შემოსვლის განცხადება გააკეთა და გუშინ მოხდა მეორე პოლიტიკური მიწისძვრა ამ ქვეყანაში. როდესაც ხალხმა, სკეპტიკოსებმა, შუაშისტებმა, საზოგადოებამ, რომელიც ერთგვარად დისტანცირებას ახდენდა მთელი ამ პროცესისგან, უცბად საკუთარ სახლში, შვიდ გარემოში დაინახა ისეთი რამ, რასაც ყველაზე უფრო საშინაო კოშმარში ვერ წარმოიდგენდა. რისი დაჯერებაც არ უნდოდათ, რისი დანახოთ არავის ამ ქვეყანაში, უფრო სწორედ უმრავლესობას ამ ქვეყანაში არ უნდოდა. კიდევ ერთხელ ამბობთ, რომ 25000 პატიმარი ყავს. ყველა მიცის ამის შესახებ. იმიტომ რომ არ არის საქართველო იმ ხელა ქვეყანა, რომ არ გქონდეს ეს ინფორმაცია. მაგრამ არავის, თითქმის არავის არ უნდოდა ამის დაჯერება. ყველა ამბობდა, რომ პატიმრები სპეკულირებენ, რა თქმა უნდა პატიმრები იტყვებიან, რა თქმა უნდა პატიმრები იგონებენ, იმიტომ რომ ეძებენ რაღაცა მიზეზებს, რომ მდგომარეობა შეიმსუბუქონ. და დღეს მთელ საქართველოს, მთელმა საქართველომ დაინახა რეალობაში, ქმედებაში, როგორია ეს ხელისუფლება, რისი შემძლეა, რამდენად სასტიკია, ხელისუფლების სახეა. კი, ახტავი ჭაკო არის ამ ხელისუფლების სახე. დათა ახალაიას და ბაჩო ახალაიას ნათესავი დავით ჭაკოა. დიახ, ის არის ამ ხელისუფლების სახე. ბაჩო ახალაია არის ამ ხელისუფლების სახე. ესენი არიან ის ადამიანები, რომელთა გამოც ამ 8 წლის განმავლობაში საქართველოს პრაქტიკულად ყოველდღიურად უზარმაზარი სირცხვილის გადატანა უხდებოდა, არამარტო საპატიმროებში, არამარტო ციხეებში, არამედ იმ პოლიციის გამჭვირვალე პოლიციის შენობებშიც, რომელზეც ამდენს გველაპარაკებია. იმიტომ რომ აი სულ ბოლო ამბავი რო გავიხსენოთ, რაც ხაშურში მოხდა, ჩემის აზრით და აღარაფერს ვამბობ სხვა უფრო გახმაურებულ ფაქტებზე და შემთხვევებზე, ჩემის აზრით ყველაფერი ნათელია. უბრალოდ ამ ხელისუფლების პლუსი თუ არ ვიცი რას თქვა, თქო ამ ხელისუფლების საქებრად ის უნდა ითქვას, რომ განსხვავებით წინა მისი წინამორბედისგან, ამათ მოახერხეს უკეთ დამალვა, უკეთ შენიღბვა, უკეთ დაფარვა და უკეთესი პიარი ჰქონდათ. აი გამჭვირვალე შენობები იყო. ოღონ იმ შენობის სარდაფებში რა ხდებოდა, არაფერი არ შეცვლა. ძალიან ხმაურიანად მოხდა ყველაფერი ამის გასაჯაროება, ხო ბატონ თინა? გუშინ, 8 წლის შემდეგ. მიხეილ სააკაშვილმა უწოდა ამას კომპრომატების ზომი და შინაგან საქმეთა სამინისტროს პირველსავე განცხადებაში, რომელიც გუშინ გავრცელდა პირველ ვიდეო მასალასთან ერთად, იყო მცდელობა, რომ კოალიციასთან და თამას თამაზაშვილთან დაეკავშირებინათ ეს ყველაფერი, თითქოს ეს გადაღება ხდებოდა სწორედ თამაზაშვილის დაკვეთით. რა იყო ეს, რა ვერსია იყო? ხო, კომპრომატების ზომი საერთო ძალიან საინტერესო ტერმინია. კომპრომატი ის არის, რაც სინამდვილეს არ შეესაბამება როგორც წესი და შეთითხნილია და მოგონილია შენ სინამდვილეს. ეს არ არის კომპრომატების ზომი, ეს არის საშინელებათა კადრები, ეს არის კადრები საშინელების შესახებ, ეს არის კადრები არაჰუმანური, არაადამიანური სასტიკი ადამიანობისგან ძალიან შორს მდგომი ხელისუფლების შესახებ, რომელ კომპრომატებზე ვლაპარაკობთ. რა შეეხება იმას, რომ იმ რაღაც საოცარ ზღაპარს, რომელიც შუა დღეზე გუშინ შეთხზეს, როგორც ჩანს მათ ინფორმაცია ჰქონდათ, რომ ასეთი ვიდეო მასალა არსებობდა და გადაწყვიტეს, რომ დაესწროთ მოვლენებისთვის და როგორც ჩვევიათ ხოლმე რაღაცა მორიგი ზღაპარი მოიგონეს, მე მგონი დღეს მასზე ისინი თავადაც აღარ ლაპარაკობენ სერიოზულად. ისეთ რა არის, ამ ხელისუფლებას ძალიან ბევრი რამე შერჩა და ძალიან ბევრი რამე ეპატია და მათ შორის ეპატია ადამიანების მუდმივი შეურაცხყოფა. თამაზაშვილის საქმე არის კლასიკა ამის, როდესაც ჯერ არაფრის გამო უდანაშაულო ადამიანს ციხეში სამი წლის პატიმრობა სურჯი, მერე მისი ცილის წამების
ენით აუწერელ კამპანიას ეწევი. Თელ საქართველოში მისი შეურაცხყოფით, მისი სახელის შეურაცხყოფით ხარ დაკავებული და ეხლა ასეთ საშინელ დანაშაულს აბრალებ. Თამაზ თამაზაშვილი არ იყო ციხეში მაშინ, როდესაც ეს კადრებია გადაღებული. Მე არ ვაპირებ. Ეხლა აქ თავდაცვის პოზაში ჩავდგე და რაღაცა თავი ვიმართლოთ რამის გამო, იმიტომ რომ იმდენად აბსურდია და იმდენად სიზმარია, სააკაშვილის სიზმარია ის, რაც მან, რაც გუშინ თქვა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ ამაზე რაიმე სერიოზული საუბარი ზედმეტი ოღონდ. Რომ თავი იცით რა არის, ის კი არ არის ხელისუფლების რას დააბრალოს. Თავი ის არის, რომ აი დღეს ჟურნალისტებს ვეუბნებოდი სახელისუფლებო მედიიდან, როდესაც მეკითხებოდნენ, როგორ ქალბატონო თინა არ გჯერათ თქვენ, რომ ეს თქვენი კოალიციის მიერ ორგანიზებული კომპრომატებია, ეს კითხვა დამისვა ერთ-ერთმა ჟურნალისტმა და მაგასაგონათ მინდა ვთქვა, რომ პირველი, თუ ჟურნალისტი ხარ ეხლა დღეს, მთავარი ფუნქცია ის კი არ უნდა იყოს მათთვის ვიღაცის ზღაპრების გასაღებით იყოს დაკავებული და ზღაპრები მის მოგონილი ზღაპრებით ელაპარაკოს საზოგადოებას. მათი ფუნქცია ის არის, რომ გაარკვიონ ხელისუფლებისგან ეს კადრები როცა ჩაწერილია, იმის წინა დღეს იმავე დერეფანში რა ხდებოდა, ან იმის შემდეგ დღეს იმავე დერეფანში რა ხდებოდა. როდესაც გიგა ბოკერია ამბობს, რომ მათ არ იცოდნენ ამის შესახებ, ან მიშა სააკაშვილი როდესაც ამბობს, რომ არ იცოდნენ ამის შესახებ, და როდესაც დღეს ამბობენ, რომ იმიტომ რომ ტელევიზორში ჩვენ ეს ვნახეთ, ვიღაცა უნდა დაისაჯოს, იმიტომ კი არ უნდა დაისაჯოს, რომ ჩვენ ეს ტელევიზორში ვნახეთ, იმიტომ უნდა დაისაჯოს ზურაბადეიშვილი პირადად, იმიტომ უნდა დაისაჯოს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობით ბატონი ზოდელავა, იმიტომ უნდა დაისაჯოს შინაგან საქმეთა მინისტრი ყოფილი და დღევანდელი პირადად სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის წესით. იმიტომ ვამბობდი მე გუშინ, რომ ხათუნა კალმახელიძის თანამდებობიდან გადაყენება ყველაზე არაადეკვატური მოთხოვნა იყო, რაც კი შეიძლება საზოგადოებას გასჩენოდა და მისი სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს, რომ ციხის დერეფნებში ვიდეო თვალი რომ დგას, ის იმიტომ კი არ დგას მარტო, რომ პატიმარი როგორ იქცევა ისაკონტროლოს, ან ცოლი რომ მოვა პაემაზე შემთხვევით ზედმეტი კონტაქტი არ იყოს მათ შორის, ეს დააფიქსიროს და ამის მერე ამის გამო პატიმარი მერე კარცერში გაუშვა. ის ვიდეო თვალი იმიტომაც დგას, რომ იქ ციხის თანამშრომლების მოქმედებები აკონტროლოს და როდესაც სისხლის სამართლის დანაშაული ხდება, ამაზე რეაგირება მოახდინოს. ვინ უნდა დამაჯეროს ახლა მე და რომელი ჭკუათმყოფელი ილაპარაკებს სერიოზული სახით, ან ვინ დაიჯერებს საქართველოში, რომ ეს ვიდეო თვალის მიერ გადაღებული მასალა, რომელიც ყველა ციხის დერეფანში დგას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 24 საათიან რეჟიმში ჩართულია, განსაკუთრებით ახალ შენობებში, ახლად გარემონტებულ და ახლად გაკეთებულ ციხეებში. არავის არ ქონდა ნანახი, არავინ ამის შესახებ არაფერი არ იცოდა. აბა რისთვის არიან, რას აკეთებენ? იქ რომ მუნციხის მონტი დაიგეგმოს, წინასწარ არ ვიცით ხო ამის შესახებ? არ არის ინფორმაცია ამის შესახებ, არავინ ამას არ უყურებს, ეს არქივდება და მერე ტელევიზორში რომელიღაც ჟურნალისტი რაღაცას რო გამოაქვეყნებს, ამის მერე ვნახულობთ, თუ ამის მერე ვნახულობთ. აი მე პირდაპირ ვითხოვ ხელისუფლებისგან, რომ ამ ხელისუფლების, ამ ადამიანების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან იმ 24 აგვისტომდე რითიც თარიღდება ეს ვიდეო, ყოველი დღის ვიდეო მასალა აჩვენონ საზოგადოებას და ვნახოთ რა ხდება იმ დერეფნებში ყოველი ახალი პატიმრის მიღების დროს, რა ხდება იმ დერეფნებში, როდესაც ბატონი ბაჩო ახალაია დადიოდა დერეფნებში ციხის შესამოწმებლად. აჩვენონ საზოგადოებას თუ ესეთი გმირია ბაჩო ახალაია და ესეთი მორალური სახეა ამ ხელისუფლების, როგორ იქცეოდა ის, როდესაც შედიოდა ციხის ამათუ იმ საკანში, ამათუ იმ დერეფანში, ამათუ იმ შენობაში. და ქალბატონი კალმახელიძე, აჩვენონ საზოგადოებას ქალბატონი კალმახელიძე ციხეში, როგორ იქცეოდა პატიმრებთან ურთიერთობაში, როგორ ესაუბრებოდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე ვიცით ჩვენ, ძალიან ბევრი რამეს ყვებიან პატიმრები და ძალიან ბევრი ინფორმაცია არსებობს მისი პირადად, მისი მოქმედებების შესახებ და თანამონაწილეობის შესახებ ციხეში ჩადენილ უკანონობებსა და დანაშაულებში. ესე არ იქნება და ესე მარტივად არ გაივლის ეს ამბავი, რომ ეხლა რაღაცა ცნობილი გახდა და ამიტომ ვიღაც 10 ბადრაგი დავიჭიროთ, რომელიც რა თქმა უნდა რომელმაც პასუხი უნდა აგოს, იმიტომ რომ ისინი პირადად შეეხნენ ფიზიკურად და ცემდნენ პატიმრებს და შეურაცხყოფას აყენებდნენ, მაგრამ მათით არ უნდა დამთავრდეს ეს ისტორია, იმიტომ რომ ყველა ვინც ხელს აფარებდა, ვინც აქეზებდა და ვინც ეს სისტემა შექმნა, ყველამ უნდა აგოს პასუხი და ქართული საზოგადოების სიძლიერე სწორედ აქ გამოვლინდება, რომ ერთი დღეს არავის არ მივცეთ იმის უფლება, რომ აი ამ ამბების გამო ქვეყანაში რამე ისეთი მოვლენები მოხდეს და უმართავი პროცესი იყოს, რომ ამ ხელისუფლებას მივცეთ საბაბი კიდევ უფრო გაღრმავების კონფლიქტის ქართული სახელმწიფოსთვის, და მეორე, ყველამ ერთად უნდა გავცეთ პასუხი ამის გამო და არა მხოლოდ 1 ოქტომბრის არჩევნებზე, ყოველდღიურად. ის რაც მე დღეს ვნახე თბილისის ქუჩებში, 80-იანი წლების მერე არ მინახავს ამდენი ახალგაზრდა ქუჩაში გამოსული, და ეს არის ყველაზე კარგი პასუხი ამ ხელისუფლებისთვის, როდესაც ახალგაზრდა თაობა ამბობს, ეუბნება არას,
წამებლებს, მოძალადებს, რომ ეს აღარ არის უბრალოდ ხელისუფლება, რომელსაც არ აქვს კანონის უზენაესობა. Ან სადაც სასამართლო არის დამორჩილებული, ეს არის მოძალადე ადამიანების გუნდი, რომელმაც ამ ძალადობის გამო სისხლის სამართლებრივად უნდა აგოს პასუხი. Და უბრალოდ ერთი რაღაც მინდა კიდევ თქვა, რაც ჩემს აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით დღეს. Როდესაც აი დღეს ბატონი კარბელაშვილის განცხადება წავიკითხე და არ შემიძლია რომ ამას არ გამოვეხმაურო, იმიტომ რომ გავრცელდა ინფორმაცია რომ თვითონ ისაპირებდა კანდიდატურის მოხსნას აპირებდა და მე ძალიან გულისამაჩუყებელი განცხადება გავრცელდა და ეს მარტო მას არ ეხება. ეს ეხება ყველას, ყველა მაჟორიტარობის კანდიდატს ნაციონალური მოძრაობიდან, რომელსაც პრეტენზია აქვს პატიოსნებაზე და რომელიც ამბობს რომ ის არაფერ შუაში არ არის. Ისინი ამ ძალადობრივი სისტემის ნაწილი არიან. Იმის მიუხედავად თვითონ პირადად ოდესმე მონაწილეობა მიუღიათ თუ არა, დღეს ნაციონალური მოძრაობის სახელით არჩევნებში მონაწილეობა მათი მხრიდან. ეს არის ისეთი ტიპის დამღა, რომელიც მთელი ცხოვრება გაყვებათ, იმიტომ რომ ჩვენ ვლაპარაკობთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არა უბრალოდ კანონ დამღვევ, არამედ მოძალადე ხელისუფლებაზე, რომლის საქციელის, საქმეების, კრიმინალის, დანაშაულების გასამართლებლად არიან ისინი დღეს გამოყენებული. Თუ მათ პრეტენზია აქვს ზნეობაზე, ქართული სახელმწიფოს მსახურებაზე, არსებობს გზა, რომელიც მათ მარტივად შეუძლიათ აირჩიონ იმისაც, რომ იყვნენ ქვეყნის სამსახურში და არა ბაჩო, დათა და როლან დახალაიების სამსახურში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მთავარ კითხვას თინა ხიდაშელი პასუხობდა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.